აუტიზმთან, ესე იგი ჯანმრთელობის კუთხით, როგორ ხდება ბავშვებთან ურთიერთობა და ქცევითი თერაპიის განვითარება. თემაზე სტუდიაში სასაუბროდ მოვიწვიეთ მენტალური ჯანმრთელობის ცენტრის გამა ფსიქოლოგი ელენე გურგენიძე. მოგესალმებით ელენე, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. აპრილის ამ თვის მნიშვნელობის შესახებ საუბრით რომ დავიწყოთ, ვუთხარით მაყურებელს რომ ეს არის აუტიზმის შესახებ ცნობადობის ამაღლების თვე და 2 აპრილს აღინიშნა აუტიზმის დღე. როგორ აღნიშნეთ, საინტერესოა რა ღონისძიებები ჩატარდა ამასთან დაკავშირებით რომ გესაუბროთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიგესალმები მაყურებელს. აპრილი აუტიზმის თვეა, 2 აპრილს ჩვენ ყოველთვის აღნიშნავთ. ეს გაეროს დადგენილებით 2007 წლიდან აღინიშნება 2 აპრილი. საქართველოში ამის აღნიშნა დაიწყო 2011 წლიდან. სხვადასხვა წელს იყო უფრო გრანდიოზული აღნიშნები, მაგრამ წელს მიმდინარე მოვლენების ფონზე სიმბოლურად აღნიშნეთ საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში მოიწყო გამოფენა დაავადების კონტროლის ცენტრთან ერთად. რაღაცა სიმბოლური და იქ მოასპინძლობდით სტუმრებს, მოხსნიდით აუტიზმის შესახებ და ცდილობდით, რომ ბევრი ადამიანისთვის მიგვეწვინა ხმა. და ზოგადად მნიშვნელოვანია, თუ აპრილის თვეში ვილაპარაკებთ ძალიან ბევრს აუტიზმზე და ძალიან ბევრ ადამიანს გავაგებინებთ. და იყო მიზეზი, რომ ეს ორი ინფორმაცია წელს. მიმდინარე მოვლენები პანდემია და პანდემია დასასრულს უახლოვდება, მაგრამ მაინც გადაწყვეტა ეს სიმბოლური აღნიშვნა გავაკეთეთ. კი ბატონო. და რაც აღსანიშნავია, ამ ღონისძიებებში მონაწილეობენ თავად აუტიზმის ერთ-ერთი ჩვენი ცენტრის ბავშვების ნახატები გამოიფინა. გასართობი ღონისძიებებიც იმათ. კი. დია, ზოგადად გვინდა ჩვენ ქცევით თერაპიაზე ვისაუბროთ. ელენე, მაგრამ აი საინტერესო არის სახელმწიფოს კუთხით რა პროგრამები არსებობს? ვიცით რომ მერიას აქვს პროგრამა, ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს აქვს ასევე პროგრამა, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძვირადღირებული სერვისი, რომელსაც საჭიროებენ აუტისტური სპექტრის მქონე პირები. და აი ამასთან დაკავშირებითაც რომ გვესაუბროთ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენ მერიის პროგრამაში ხართ ჩართული. დიახ, ხმადით მე მერიის პროგრამაზე ვისაუბრებ კონკრეტულად, იმიტომ რომ ამ პროგრამაში ვმუშაობ. ეს პროგრამა დაიწყო 2015 წელს, დღეისთვის უკვე 1500-ზე მეტი ბავშვია ჩართული მერიის პროგრამაში. დაიწყო თბილისიდან და გავრცელდა სხვადასხვა რეგიონებზე და მუნიციპალური პროგრამებიც უკვე არსებობს. ეს არის რუსთავი, ბათუმი და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა ქალაქები. ყველგან არ არის, ვისაუბრებდი რომ უფრო მეტი მოცვა ჰქონდეს ამ პროგრამას და უფრო მეტი ბავშვისთვის იყოს ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ ნამდვილად ეს არ არის ფუფუნების საკითხი, ეს არის პირველადი საჭიროება და მერიის პროგრამის ფარგლებში ჩვენ ნახეთ, რომ უწყვეტი თერაპია ძალიან კარგ შედეგებს დებს. იმიტომ რომ მერიის პროგრამის ფარგლებში შეიძლება ბავშვები 18 წლამდე სარგებლობენ უწყვეტად საჭიროების მიხედვით თერაპიით და გამოჩნდა წლების მანძილზე, რომ უწყვეტი თერაპია ძალიან, ეს თეორიულადაც ვიცოდით, მაგრამ პრაქტიკაშიც დადასტურდა, რომ როდესაც ბავშვი წლების მანძილზე უწყვეტად იღებს თერაპიას, ამას ძალიან კარგი შედეგები აქვს. დიახ, ჩვენი დღევანდელი თემა არის, ესე იგი, როგორც თქვით, აუტისტური სპექტრი და ბავშვებთან მუშაობის სპეციფიკა. აქედან გამომდინარე, მოდით დავიწყოთ დიაგნოსტირებით. ანუ, რას უნდა მიაქციოს მშობელმა ყურადღება, რა ასაკში ხდება დიაგნოზის დასმა და რა ხდება ამის საფუძველი? მშობელი ძალიან ყურადღებით უნდა იყოს უკვე ყველა განვითარების ეტაპზე. უნდა დააკვირდეს ბავშვი, რომ დროულად იწყებს ღუღუნს, მზერით კონტაქტს ამყარებს სოციალურ ღიმილს, ღიმილს აქვს ადგილი, თითის გაშორას იწყებს, მზერით კონტაქტი ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფერში. და უკვე მე არ მიდეხა რა თვეებზე და კონკრეტულად ესე ვილაპარაკო, როდის რა უნდა გამოვიდეს, იმიტომ რომ შეიძლება დავაბინოთ მაყურებელი, ეს მაინც ინდივიდუალურია, თუმცა უკვე ნელ-ნელა, როცა 6 თვის მერე ძალიან ისეთი კომუნიკაციას იწყებენ ბავშვები და წლინახევრის ასაკამდე ძალიან ესე ყურადღებით უნდა იყოს ოჯახის წევრი ყველა, რომ არაფერი გამორჩეს, იმიტომ რომ ადრეული ინტერვენცია არის უმნიშვნელოვანესი. დიახ, და რა არის პირველი ნიშანი, ვთქვათ, აი რასაც ყურადღებას. იცით, აი ხო, აი ამ განვითარების ეტაპები. ანუ საერთოდ არიწებს, ხო, ბავშვი რაღაცა. განვითარების ეტაპებზე, ანუ ყველაფერს ესე კარგად უნდა დავაკვირდეთ, რამდენად კარგად ამყარებს მზერით კონტაქტს, რამდენად შეუძლია თითით მიგვანიშნოს, რამდენად ისეთი ფუნქციური ინტერესები აქვს. კი, რა ვიცი, შეიძლება წლამდე მოხდეს. ანუ სკრინინგი უკვე ჩადებულია ძალიან ადრეულ განვითარებაში, რა აუტიზმის სკრინინგო ტესტი. კარგი, ანუ რომ გაიაროს ბავშვმა და მშობელი იყოს მშვიდად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კვლევით, ძალიან ბევრი ქვეყანაში, ყველა კვლევა ადასტურებს, რომ ადრეულ ეტაპზე დაწყებული თერაპია არის ძალიან კარგი შედეგის დადებითი გამოსავალია ყოველთვის და მაქსიმალური შედეგი შეიძლება მივიღოთ ადრეულად დაწყებული თერაპიით.
ამიტომ თუ მშობელს შეიპარება რაღაცაში იჭვი, მე ყველას ურჩევ, რომ არ დაიწყოს მოწდან. ჩვენს კულტურაში ძალიან გავრცელებულია, რომ აი მოიცა და დაიწყებს მეზობელმა, ესე გვიან დაიწყოს საუბარი, ძალიან ხშირია. და ამიტომ ყველა დედას და მამას ურჩევ, რომ დროულად თუ რაღაცა კითხვები გაუჩნდებათ ბავშვის განვითარებასთან დაკავშირებით, დროულად მიმართონ სპეციალისტს და მიიღონ ზომები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, მინდა რომ ეს მესეჯი მაყურებელმა კარგად გაიგოს. ადრეულ ეტაპზე დაწყებული ჩარევა არის ბეორად კეთილსაიმედო. აი მუშაობის სპეციფიკაზე, რაზეც გვიწევს დღეს საუბარი, ამაზე მინდა გკითხო, არსებობს დაბალფუნქციური და მაღალფუნქციური ბავშვი, აი ამის გარჩევა როგორ არის შესაძლებელი და მუშაობის სპეციფიკაც თავისთავად ერთთან და მეორეს. აა მოდით ასე არ გავყოთ, დაბალფუნქციური და მაღალფუნქციური, ჩვენ ყველა ვართ განსხვავებულები და ყველას გვაქვს რაღაცა ძლიერი მხარე, რაღაცა სუსტი მხარე. დიახ, ახლა ჩვენ გულისხმობთ ამ შემთხვევაში იმას, რომ ტერმინები ხო არ არის. აუტიზმი ნელ-ნელ ამ ტერმინებს აერთიანებს სხვადასხვა მდგომარეობის მდგომარეობაში მყოფ პირებს, ხო? შეიძლება იყოს უფრო ნაკლები დარღვევა, იყოს მეტი დარღვევა. სიმპტომურად მაგალითად რაღაცა პრობლემა ზოგ შემთხვევაში მეტად გამოხატულია, ზოგ შემთხვევაში ნაკლებად გამოხატულია. ამ დაბალფუნქციურად და მაღალფუნქციურად გაყოფას კი ამას ვიყენებდით, თუმცა ნელ-ნელა უკვე ვცდილობთ, რომ ეს ტერმინები ჩამოვიტოვოთ და ასე აღარ ვისაუბროთ. უფრო ესე სხვანაირად გავაკეთოთ დიფერენცირება, ხო? ძალიან ბევრი ბავშვი ჩვენ ესე ყველა ვერ ვიტყვით, რომ ყველას რაღაცა ერთი აუცილებლად საერთო თვისება აქვს. ანუ მათ აერთიანებს რაღაცა კონკრეტული პრობლემები, შეიძლება დავარქვათ კონკრეტული განმოწყობები. ეს შეიძლება არის ქცევითი პრობლემა, მეტყოლების პრობლემა და სოციალური კომუნიკაციის პრობლემა. ანუ ყველაზე მსხვილი ესეთი სფეროები რომ გამოვყოთ, შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. ზოგიერთ შემთხვევაში მაგალითად მეტყოლების პრობლემა არის წამოყვანი ზოგან, სოციალური ურთიერთობებია ზოგან, ქცევის პრობლემა არის ძალიან მწვავე ესეთი პრობლემური და ჩვენ ამის მიხედვით რომელ ბავშვთან რა პრობლემაა წამოყვანი, რა უშლის ხალხს ყოველდღიურ ფუნქციონირებას, ამის მიხედვით ვიწყებთ შეფასებას და ვიწყებთ ამაზე მუშაობას. და ჩვენი ქცევით თერაპიის მიზანი ყოველთვის არის ფუნქციური უნარების ზე მუშაობა. და ის რომ ხვალ ბავშვი რომ გაიღვიძებს და ახალი დღე გაჩენდება, რა უნარი დაეხმარება, რომ მაქსიმალურად დამოუკიდებელი იყოს, უფრო კომფორტულად იყოს თავის თავთან და გარემოში, რა იქნება ის უნარი, რაც პირველ რიგში საჭიროებს, რომ განავითაროს, ხო? ანუ აი ეს ყველა ბავშვს უყურებთ ინდივიდუალურად, შევაფასებთ, რა არის მის შემთხვევაში წამყვანი პრობლემა და ამ პრობლემაზე ვიწყებთ მუშაობას. აი თქვენი მუშაობის სპეციფიკაზე რომ გვესაუბროთ, აი როგორ იგეგმება ქცევითი თერაპია და როგორ ვითარდება შემდგომ და ეს არის ბირთვული პროცესი თუ რაღაც ასაკში ვთქვათ სრულდება? პირველ რიგში მშობელი მოგმართავს, ჩვენ ცენტრში ერთ-ერთ მულტიდისციპლინარული გუნდი ვართ, სადაც ბევრი სპეციალისტია თავმოყრილი და ერთმანეთს ანუ აზრებს უზიარებ და ყველა სპეციალისტი ნახულობს ამ ბავშვს შესაბამის საჭიროების შესაბამისად. შემდეგ უკვე მივდივართ რაღაც დასკვნამდე, ეს შეიძლება იყოს დიაგნოზი უკვე გადაწყვეტილი, შეიძლება არ იყოს დიაგნოზი და მოვირჩიოთ მოცდის სტრატეგია, რომ დავაკვირდეთ რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ კიდე უფრო თვალნათელი გახდეს მდგომარეობა, თუმცა დიაგნოზის ქონა აუცილებელი არ არის იმისთვის, რომ ჩვენ თერაპია დავიწყოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრობლემის იდენტიფიცირებისთანავე მოხდეს თერაპიული ჩარევა. ამ დიაგნოზის ან შეფასების შემდეგ ჩვენ კიდე უფრო დეტალურად ვიწყებთ ბავშვის შეფასებას, არსებობს სხვადასხვა ინსტრუმენტები. ვაკვირდებით ბავშვს სად არის ყველაზე დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში და მშობელთან ერთად ვიწყებთ ამ უნარებზე, ამ უნარების განვითარებაზე მუშაობა. აი, ამდენად მნიშვნელოვანი აქ მშობლების ჩართულობა. აი, ხლა ამაზე მინდა და ზუსტად მეთქვა, მშობლის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე უკვე მრავალი წელი პრაქტიკის თუ გადავხედავ, შემიძლია ვთქვა, რომ ის შემთხვევები, სადაც მშობელი ჩართულია აქტიურად, ბევრად უფრო ესეთი არის, ანუ კარგი შედეგი შეიძლება დაიდოს და შედეგიანი, ანუ ოჯახის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია. აი, მაგ მინდა და ზუსტად მეკითხა, მშობლის არა ერთი მშობლის, არამედ ორივე მშობლის. ამიტომ ხავს მამის ჩართულობა არ განвихილავ რომ мама არ უნდა იყოს. ანუ ეს ხდება ხოლმე ხა ჩვენ ვიცით როგორ ხდება ჩვენ საზოგადოებაში უფრო მეტად დედები არიან ორიენტირებულები და мама რაღაცა უფრო შორიდან რაღაც ამკვირვებლის როლშია. ამ შემთხვევაში რადგან ჩვენ სოციალური ურთიერთობის წინწერია საუბრობთ რაც მე ანუ ოჯახის წევრების და ადამიანების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია კიდე უფრო მეტად ხაზგასმით ანუ ოჯახი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შეთანხმებული სტრატეგია გქონდეს ბავშვთან ურთიერთობის ჩვენ ოჯახს ბახს
სკოლას, ბებოს, ბაბუს და ყველა რაღაცაზე თანხმდებოდეთ, ხო? აქ არის სამი ესეთი ასპექტი, ეს არის ხარისხიანი თერაპია, ეს არის ბავშვის რესურსი და ეს არის ოჯახის ჩართულობა. დიახ, ასეთ ბავშვებს აქვთ ხოლმე რაღაც განსაკუთრებული ნიჭი, გარკვეული მიმართულებით. რამდენად ხშირად ავლენენ ისინი თერაპიის პროცესში აი ამ ნიჭს? და თუ ორწები არსებობს მუს თერაპიაც, ხო? სხვადასხვა ცენტრში. კი, მუს თერაპია ჩვენთანაც არის და ძალიან მოსწონთ ბავშვებს და ანუ აღმოჩნდა რომ ბევრს აქვს ამის მუსიკალური ნიჭი აღმოაჩნდა, ძალიან სიამოვნებს. ზოგი უცხოელებს ეს ალბათ არაერთზე. კი, ეს არის რა თქმა უნდა არსებობენ ადამიანები განსაკუთრებული ნიჭით, მაგალითად ილონ მასკი უნდა ვთქვა რომ სოფლის უმდიდრესი ადამიანია და მას აქვს დიაგნოსთან შეხება. თუმცა უფრო მეტად კი არსებობს ეს რომ განსაკუთრებული ნიჭით არიან ბავშვები, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ამ ნიჭთან ერთად ბევრი პრობლემაც არის, რაცაც მინდა რომ უფრო მეტად ხაზი გაისვას, რომ საზოგადოებამ იცოდეს, რომ აქ პრობლემები არსებობს და ან თანადგომა და სახელმწიფოებს, რომ თანადგომა ძალიან საჭიროა. პირველ რიგში ღირებულია ეს სერვისი. კი, იმისთვის, რომ ეს ნიჭი განვითარდეს, იმისთვის, რომ ბავშვ თერაპია მიეწოდებოდეს და იმისთვის, რომ ბავშვმა თავისი რესურსი სრულად გამოიყენოს, ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი უწყვეტი ხარისხიანი თერაპია. ეს მიწოდება. დიახ, და აი ეს 1 საათი, თქვათ, რაც შეიძლება ცენტრში მიიღოს, ან თუნდაც 2 საათი, არ კმარა, ხო? ჩვენ ვიცით. აი მე ხა გამიგია სპეციალისტებისგან, რომ 24 საათიდან 10 საათი მაინც უნდა იყოს თერაპიის პროცესში. ბავშვი და ამას ხა ვერ უზრუნველყოფს. საქართველოს სახელმწიფო მხოლოდ ალბათ და ვერც მშობელი ეს უნდა მოხდეს თანამშრომლობით. კი, საქართველოს პირობებში კვირაში 1 დღე, ანუ კვირაში 5 დღე, დღეში 1 საათი თერაპია არის საშუალო სტატისტიკას თუ გადავხედავ, ძალიან იდეალური შემთხვევაა. თუმცა არასაკმარისი. არ არის საკმარისი. ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს საკმარისი, თუმცა ეს 10 საათი თერაპია ძალიან ისე ჟღერს, ანუ ნუ დავწესავთ ამშობლებს, იმიტომ რომ ამის საშუალება ფაქტიურად არავის არ აქვს. დიახ, ხა ეს ცოტა შეიძლება უღირებულად იყოს თქვამი. ეს ნიშნავს გარემო შექმნის კუთხით. ანუ ქცევითი თერაპიის გარემო, სტრუქტურირებული გარემო უნდა იყოს ბავშვში, სკოლაში, სახლშიც და ანუ მუდმივად უნდა მიდიოდეს ბავშვის ადაპტურ უნარებზე მუშაობა. ანუ ამას გულისხმობს, ხო? ეს არ გულისხმობს 10 საათი ერთ-ერთი თერაპიას, რაც ან დამ კონვალიც იქნება ბავშვისთვის, ეს გულისხმობს, რომ სხვა სხვა გარემოში უნდა ხორციელდებოდეს თერაპია ინდივიდუალური საჭიროების მიხედვით. კი, კეთილსაიმედო შედეგი რამდენად ხშირია? კეთილსაიმედო შედეგი, კეთილსაიმედო შედეგი, როდესაც ბავშვის რესურსი არის ამოწურული და მაქსიმალურად გამოყენებული. ეს ითვლება კეთილსაიმედო შედეგად, რომ ფუნქციური უნარების განვითარება იმისთვის, რომ ბავშვი იყოს დამოუკიდებელი, დღის მანძილზე უმეტეს აქტივობას ახორციელებდეს დამოუკიდებლად, მიდიოდეს სკოლაში, ყავდეს მეგობრები და იყოს ჩვეულებრივად ცხოვრობდეს, რაც შეიძლება ნაკლები დახმარებით. აი ეს ითვლება კეთილსაიმედო გამოსავლად, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ძალიან განსხვავდებიან ბავშვები თავიანთი უნარებით. არ მინდა რომ გამოყვარო ანუ რაღაცა ვიღაცას მეტი უმეტესობას რაღაცა ესეთი ფუნქციური უნარები აქვს და არ ჭირდება დახმარება, უმეტესობა სჭირდება. ანუ ყველას აქვს რაღაცა გამოწვევა, რასაც უნდა გაუმკლავდეს. და შესაბამისად, კეთილსაიმედო გამოსავალი დამოკიდებულია ადრეულ თერაპიაზე, ხარისხიან თერაპიაზე, ოჯახის ჩართულობაზე და ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ ბავშვი შეძლებს თავისი უნარების განვითარებას მაქსიმალურად და იქნება დამოუკიდებელი. აი ასაკზე მინდა გკითხოთ, რა ასაკიდან რა ასაკამდე არის შესაძლებელი? ესე თუ ასე ასაკზე, ანუ ყველაზე პატარა ასაკი, რაც მახსენდება, შეიძლება იყოს ეს 18 თვიდან და პროგრამა არის ერთად ნახევრის ასაკის ბავშვი. პროგრამა ესე ოფიციალურად არის 18 წლამდე. პირებისთვის ამ ეტაპზე ასე არის განსაცდრობა. მაგრამ წელიწად ნახევრის ასაკში აფინანსებს იგივე მერიის პროგრამა და საერთოდ არ არის. იმისთვის რომ დაფინანსება მიიღოს ბავშვმა, შეიძლება დიაგნოზი, ამიტომ წელიწადნახევრის ასაკში შეიძლება ანუ ესე ფართოდ არ იყოს გამოხატული სადიაგნოსტიკო კრიტერიუმები და რაღაცა 20 მოვირჩიოთ თუნდაც 2 წლამდე ან იქამდე, სანამ უფრო ნათელი სურათი გვექნება და მანამდე არსებობს ადრეული თერაპია, სადაც შეუძლიათ ასევე ესე პროგრამა დაფინანსებულია და შეიძლება ამაში ბავშვების ჩართვა. დიახ, ელენე, რა პრობლემები აქვთ დღეს საქართველოში აუტისტური სპექტრის მქონე პირებს და მათ მშობლებს? თუ კი ვთქვათ ბავშვებზე ვისაუბრებთ. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა და გამოწვევა დღეს? ანუ ის გამომდინარე იქიდან, რომ ყოველდღიურად მაქვს მშობლებთან და ბავშვებთან კონტაქტი და რასაც ჩივილები მაქვს ჩვენთან და რასაც ხედავთ, ეს არის თერაპიაზე ძდომა. ასევე ეს არის ანუ სკოლაში და ბაღში შექმნილი პრობლემები და ისევ და ისევ გამოსავალი არის ანუ აუტიზმის შესახებ სწორი ინფორმაცია საზოგადოების.
ანუ ყველა, ანუ ბაის პედაგოგი, სკოლის პედაგოგი, ანუ ნებისმიერი მოქალაქე, ანუ ქუჩაში ვინც შეხვდებათ, ტრანსპორტში ვინც შეხვდებათ, ყველა უნდა იყოს ინფორმირებული, ზოგადად ადამიანებს აქვთ შიში და რაღაცა გაუცხოება ისეთ რაღაცასთან, ის შეხვდებათ, ინფორმაცია არ იციან კარგად და ანუ ვერ ერკვევიან რაღაცაში. როგორც კი მოიხსნება ის პრობლემა, რომ აუტიზმი აღარ იქნება რაღაცა ისეთი უცხო და რაღაცა იშვიათად გაჟღერებული საზოგადოების ცნობიერება ამაღლდება, ფიქრობ, რომ მოწვევები და ის პრობლემები, რაც დღეს ოჯახებს, აუტიზმის მქონე პირების ოჯახებს აქვთ, ნელ-ნელა ძალიან შემცირდება. თუმცა მე კიდე იმასაც ვიტყვი, რომ ძალიან ბევრი წლის წინ საერთოდ არაფერი არ იყო, შეიძლება ესე 10 წელი ავიღოთ, ესე სავარაუდოდ. და დღეს უკვე ძალიან ბევრი რამეა გაკეთებული და ანუ ეს ტემპი კიდე არ არის საკმარისი, უფრო სწრაფი ტემპით ვისურვებდი, რომ წინ მივდიოდეთ. აი ელენე, თქვენს კოლეგებზეც მინდა გკითხოთ, ფსიქოლოგები, ქცევის თერაპევტები, სუპერვაიზერები, აი ეს ყველა სხვადასხვა პროფესიის მქონე ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ამ ხრივ. აი რამდენად დიდია დაინტერესება ახალგაზრდებში აი სტუდენტებს გულისხმობ და უნდათ თუ არა ასეთ სპეციფიკურ სამუშაოზე მუშაობის დაწყება და იმუშაონ ამ ბავშვებთან აუტისტური სხვა სხვა. ხო, აი ნუ ჩემ პროფესიასთან დაკავშირებით ესე ამის თქმა ცოტა მიჭირს, ნუ ჩემთვის ძალიან ძვირფასია. თუმცა თუ ვიმსჯელებთ, რომ დღესდღეობით ჩვენთან არის რიგი მუდმივთასია ბავშვების ვისაც თერაპიის დაწყება უნდა და ამის საშუალება არ გვაქვს, იმიტომ რომ ცოტა კადრების ნაკლებობა არის. ხო, ვარიარებ რა ცოტა ამ სპეციფიკიდან სირთულიდან გამომდინარე შეიძლება ეს იყოს ანაზღაურებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ ცოტა პრობლემები ამ კუთხით გვაქვს და რა შეიძლება სამომავლო გეგმებს აი თქვენი ცენტრის მიზნებზე რომ გვესაუბროთ და სამომავლო გეგმებზე თქვათ ალბათ აპირებთ ხო გაფართოებას არის და ასევე პროექტების გეგმა როგორც ალბათ სხვა ცენტრების და ამ სფეროში მომუშავე პროფესიონალების არის ის რომ გაფართოვდეთ რა შეიძლება მეტი ბენეფიციარის დახმარების საშუალება გქონდეს მიღების მათთან ერთად მუშაობის და ცნობიერების ამაღლებაშიც ესე აქტიურად ვცდილობთ რომ მივიღოთ მონაწილეობა ხო, სულ ეს არის. ძალიან დიდი მადლობა გვინდა გადაგიხადოთ ჩვენთან მოსვლისთვის, თქვენი დროის დატოვისთვის.